ქვემო ქართლის გუბერნატორი გიორგი მღებრიშვილი მოადგილესთან და ქალაქის მერთან დავით ჯიქიასთან ერთად რუსმეტალის საწარმოს ეწვია. ხელისუფლების წარმომადგენლებმა საწარმო დაათვალიერეს, პროდუქციის წარმოების პროცესს ადგილზე გაეცნენ და დასაქმებული მუშების სამუშაო პირობებით დაინტერესდნენ. საწარმოში ფინანსური კრიზისის ფონზე თანამშრომლებს რამდენიმე თვეა შრომითი ანაზღაურება არ მიუღიათ. გიორგი მღებრიშვილი რუსმეტალის თანამშრომლებს საკითხთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროსთან შუამდგომლობას დაპირდა. ქვემო ქართლის პირველი პირი მომავალში რეგიონში არსებულ ყველა საწარმოს დაათვალიერებს და საწარმოო პროცესს ადგილზე გაეცნობს. ამ კომპანიას გარკვეული ფინანსური პრობლემები აქვს და შესაბამისად დავალიანება გააჩნია თავისი მოსამსახურის დაახლოებით 4 თვის. მე ადგილზე გავეცანი მათ მუშაობის პირობებს და აღუთქვი დახმარება იმ კუთხით, რომ მაქსიმალურად ვიქნები ჩართული ამ პრობლემის მოგვარებაში, მაქსიმალურად შევაწუხებთ ფინანსთა სამინისტროს იმისთვის, რომ გვერდზე დაუდგეთ და ეს პრობლემები უახლოეს მომავალში გადაიჭრათ. ვიყავით რუსთავის ერთ-ერთ დიდ კომპანიაში, რუსმეტალში. ანუ დავათვალიერეთ ზოგადად წარმოება, ანუ გარდა ამისა, ვთქვათ, გვქონდა შეხვედრები მუშებთან, მათ თავიანთი პრობლემები დააყენეს, ის რომ ვთქვათ, მათ ხელფას ვერ იღებენ გარკვეულ მიზეზთა გამო, ანუ გვქონდათ საუბარი რწმუნებულთანაც და დაისვა საკითხი, რომ რაღაც საკითხით, რაღაც თემით მოგვარდეს აღნიშნული პრობლემა.